დავაკითხოთ, დებატებში ნუ შევალთ, დასვით. არა, იცით, მუხლობრივად კითხვა არ დასმულა. პირველი პუნქტი ამას საერთოდ არ ეხება, უბრალოდ ისევ პირველი მოსმენის ფარგლებში პრინციპების დონეზე ისმის კითხვები. თუ გაქვთ მუხლებთან დაკავშირებით, მეორე მოსმენის ფარგლებში დამისვით კითხვები. ხელს ნუ მიშლი რა, ხელს ნუ მიშლი, ხო? ბატონო ლევან, ძალიან გთხოვთ. ნუ აბა რა ხელს მიშლი, ვერ გავიგე. შეხვალთ. უკაცრავად ერთი წუთით. სიმშვიდე არ მოუგნებთ წესიურად, ხო? ბატონო ლევან, თუ ძალიან საჭირო გახდა წაგიკითხავ. გასაგებია? ბაბუაში შენიშვნას გაძლევ ბატონო კაკო. შენიშვნა ბატონ კაკო ბობოხიძეს, უკაცრავად. ბობოხიძე, შენ მაგ სიტყვებს არ გაპატიებ. დამშვიდდი ძალიან გთხოვ. უყურე ამას. დარბაზიდან. ერთი წუთით, უკაცრავად, ერთი წუთით. მაგ სიტყვებს არ ბატონო ლევან, ძალიან გთხოვთ ერთი წუთით. ნაბიჭვარა ის. უკაცრავად. მე დაგელაპარაკები წესიურად. ბატონო ლევან, ძალიან გთხოვთ. სიამოვნებით. ბატონო ლევან, ნუ შეხვალთ პოლემიკაში ერთი წუთით. უკაცრავად. დამშვიდით თუ შეიძლება, დასმულია კითხვები, უფრო სწორად რიგითობა მითითებულია ტაბლოზე. ბატონო მიხეილ, შენიშვნას გაძლევთ. ბატონო მიხეილ. შესვენება ცხადდება ხუთი წუთით. შესვენება. ზვიადაურს მივმართავ უკაცრავად..